თქვენი უფლებები. მოგესალმებით, თქვენი უფლებები ჟურნალისტია დანელიასთან ყოველ სამშაბათს ეთერშია 3-დან 4 საათამდე. დღეს ვინ ძალიან საინტერესო თემით ვართ თქვენთან ერთად. დიმიტრი გუგუნავა, პერსონალური მონაცემების დაცვის აპარატის წარმომადგენელი, გახლავთ ჩვენი სტუმარი. ბატონი დიმიტრი მესამე არის უკვე ჩვენი სტუმარი და მისი ყოველი მოსვლა ჩვენთვის არის ძალიან ახალი ინფორმაციის მომტანი, შემცველი და თქვენი კითხვებიდან გამომდინარე, მართლა ძალიან ბევრია ხოლმე კითხვები. ჯერტი რას ნიშნავს აპარატი, რა ფუნქციით არის ის დაკავებული? ეს არის აპარატი, რომელიც მეოთხე წელია სულ არსებობს, მაგრამ უკვე ბევრი კეთილი საქმე გააკეთა და ადამიანებს გაუჩნდათ იმის შეგნება, რომ მათ პერსონალურ ინფორმაციას იცავს ვიღაც და ეს ვიღაც არის ძალიან ესეთი გუნდისგან შემდგარი ადამიანები, ვინც არიან თავის საქმის პროფესიონალები და კარგად ერკვევიან ყველაფერში. ბატონ დიმიტრი, ჩვენ ახლა საუბრობდით და თქვენ მზადეთ, რომ ძალიან მოიმატა ჩვენთან ვიზიტორთა რიცხვმა. როგორ ფიქრობთ, რას უკავშირდება ეს? იმას, რომ ადამიანმა გაიგეს, რომ ასეთი ოფისი არსებობს, თუ იმას, რომ უბრალოდ ქვეყანაში ყველაფერი რიგზე არ არის და არ იცვება ადამიანთა პერსონალური მონაცემები, თუ კიდევ სხვა რა მიზეზია? მივესალმებით ჩვენს მსმენელებს, მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. კი, ძალიან გაიზარდა ნამდვილად იმ დაინტერესებული ადამიანების რაოდენობა, რომლებიც არა მარტო შეკითხვებით მოგმართავენ, კონსულტაციებს ითხოვენ, არამედ გაიზარდა იმ ადამიანების რაოდენობაც, ვინც ჩვენ გვატყობინებს ამ თუ იმ დარღვევის თაობაზე, რომელიც ფიქრობ, რომ ძალიან მაღალი მოქალაქეობრივი შეგნებით გამოირჩევიან, სწორედ ამის ხარჯზეა, რომ სამოქალაქო საზოგადოება ფეხზე დგება, თქვენ ამბობთ. დიახ, ეს ძალიან კარგი მაგალითია იმის, რომ როდესაც ადამიანი მხოლოდ იმის გამო კი არ მიმართავს ამ თუ იმ უწყებას, იქნება ეს სამართალდამცავი უწყება, ინსპექტორი თუ სხვა და სხვა, თავის კომპეტენციის შესაბამისად. მხოლოდ იმ შემთხვევაში კი არ მიმართავს, როდესაც მის პირად რაღაც ინტერესს ეხება რაღაც შემთხვევა, არამედ გრძნობს, რომ შეიძლება ეს პრობლემა ხვალ შეეხოს მას, ან მის ოჯახის წევრს, ან მის ახლობელს, ან სულაც არ იდგეს ამ რისკის წინაშე, მაგრამ გრძნობს, რომ ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს და თუ ის არ იყო, შეიძლება არც არავინ არ თქვას ამ პრობლემის თაობას. გაიზარდა ძალიან არა მარტო მომართვიანობა, არამედ გაიზარდა უფრო დიდი არის მრავალფეროვნება იმ საკითხებისა, რომელზეც ჩვენ მოგმართავდნენ. ადრე თუ იყო ერთეული რაოდენობის საკითხები, რომელზეც მოგმართავდნენ, მაგალითად ვიდეო თვალთვალი მიმდინარეობს ნიშნის გარეშე, ან SMS-ი მომივიდა, საიდან აქვს ჩემი ნომერი. ახლა უკვე ისეთ საკითხებზე მოგმართავენ, როგორც არის მობილური აპლიკაციებით მონაცემების დამუშავება, ან როგორი პოზიცია გვაქვს ჩვენ მონაცემების საზღვარგარეთ გადაცემასთან დაკავშირებით. იქნება ეს cloud სისტემები, რაღაც კომპიუტერული პროგრამები თუ სხვა და სხვა. ამიტომ მარტო რაოდენობა არ ხარისხობრივად და ძალიან გაუმჯობესებულია. ანუ გართულდა ეს საკითხები, რომელთაც ჩვენი აპარატისთვისაც ბუნებრივია ეს გულისხმობს უფრო მეტ საქმეს, უფრო სიღრმისეულად ჩავდივართ რაღაც საკითხებში, ჩვენც როგორც აპარატი ვიზრდებით და ეს ძალიან კარგი ნიშანია ჩემი აზრით, რომ აპარატი საზოგადოებასთან ერთად მოთხოვნა იზრდება. რაღაც დამოუკიდებელი ორი პროცესი, რომ საზოგადოებას რაღაც მოთხოვნა უჩნდებოდეს და ჩვენ ცალკე გზაზე მივდიოდეთ. ან ჩვენც მივყვებით და ზოგჯერ ვუსწრებთ კიდეც მოთხოვნას და ვიცით, რომ რაღაც რისკები არსებობს და წინასწარ ვატყობინებთ საზოგადოებას ამ რისკების თაობაზე და ზოგჯერ საზოგადოებისგან მოდის რაღაც მოთხოვნა, რომელზეც ჩვენ შემდგომ რეაგირების პროცესში ვამზადებთ რეკომენდაციებს, ვამზადებთ რაღაც ვიდეო კლიპებს, ინფორმაციას ვაფსებთ სხვა საშუალებით და ასე შემდეგ. ბატონ დიმიტრი, თქვათ ადამიანს აქვს თქვენთან კითხვა, ან ფიქრობს, რომ მისი ან მისი ახლობლის უფლება დაირღვა. პროცედურულად როგორ უნდა მოგმართოთ ამ ადამიანებმა? საკმარისია მხოლოდ ზარი, თუ თქვენთან უნდა მოვიდნენ და დაწერონ განცხადება შეავსონ და პირადად უნდა გაესაუბროთ, თუ როგორია პროცესი თვითონ? ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხი ჩვენთვის, რომ კომუნიკაცია აპარატსა და მოქალაქე დაინტერესებულ პირებს შორის არ ყოფილიყო რთული და რაღაც დაკავშირებული, ასოცირებული რაღაც ბიუროკრატიულ მექანიზმთან. ამისთვის ჩვენ თავიდანვე გავითვალისწინეთ მომსახურების და კომუნიკაციის სხვადასხვა არხების განვითარება. ჩვენ გვაქვს ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან მარტივი კომუნიკაცია. ერთი ეს არის ტელეფონის ნომერი 2421000, ეს არის სოციალური ქსელი Facebook-ი, სადაც მომხმარებლების რაოდენობა წლიდან წლამდე კიდე იზრდება, მიუხედავად რომ ძალიან დიდი არის მომხმარებლების რაოდენობა Facebook-ში და ბევრი ადამიანი გვიკავშირდება პირდაპირ Facebook-ით და Facebook-ი ეს არ არის მხოლოდ საშუალება, რომ რაღაც შეკითხვა დასვას და ჩვენ უპასუხოთ. იყენებენ mails, Facebook-ს, ტელეფონს იმისთვის, რომ ან შეტყობინება მოგვაწოდონ, ან მეილით ან Facebook-ის საშუალებით განცხადება დაწერონ, ამ განცხადებაზე ხელი მოაწერონ, ფოტო გადავიღონ და გამოგვიგზავნონ და ჩვენ ამას განვიხილავთ როგორც განცხადებას და ჩვეულებრივ პროცესი იწყება ისე, რომ ქალაქეს ჩვენთან მოსვლა ფიზიკურად არ უწევს.
მას შემდეგ რაც განცხადების განხილვის პროცესში შეიძლება დაგჭირდეს მასთან კომუნიკაცია, შემდგომ შეიძლება თხოვოთ მას რომ მობრძანდეს დამატებითი მტკიცებულებები წარმოადგინოს, თუ მას აქვს რაიმე რაც ჩვენ შეიძლება დაგვეხმაროს და ასე შემდეგ. ამიტომ ერთი არის ტელეფონის ნომერი 252-1000, ერთი არის Facebook-ი, ჩვენი ორგანიზაციის დასახელებით იპოვით ადვილად ჩვენს გვერდს, ეს არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატი, DPA of Georgia ინგლისურად. ეს არის მეილი office@pdpg და ეს არის მობილური აპლიკაცია ინსპექტორი, რომელიც არის როგორც iOS-ისთვის, ასევე Android-ისთვის. Inspect და ორიანი. ძალიან სასიამოვნო და საინტერესო ჩვენ ამ მონაცემებს ჩვენს Facebook გვერდზეც გამოვაცხადებთ და დავდებთ. ვინც ახლა თქვა ძალიან ვერ მოიმარჯვა კალამი, შეუძლია მე შევიდეს ჩვენს გვერდზეც და იპოვოს თქვენი მოკლედ დასაკავშირების საკონტაქტო ტელეფონი და მისამართი. ბატონ დიმიტრი, მე მაინტერესებს თქვენს მიერ გამოძებულ საქმეს. დაუშვათ ნამდვილად ირღვევა ადამიანის უფლება დაადგინეთ. ლოგიკური შედეგი როგორ მიდის ხოლმე ლოგიკურ შედეგამდე, ხო? თქვა, ნუ გამოიძეთ რაღაც დასკვნადეთ და ამის შემდეგ მე რა რჩება აქვე ეს ამბავი, თუ ის ადამიანი, ვინც დაინტერესებულია, მიდის აი ამ თქვენი დასკვნის სასამართლოში, თუ თქვენ თვითონვე გადასცემთ ამ საქმეს. ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა არის ეს, იმიტომ რომ როგორც წესი განსხვავებით შემთხვევებისგან, როგორც ადმინისტრაციული სამართალდარღვევების, სხვა სამართალდარღვევები რო ავიღოთ, რომ ვიღაცამ მაგალითად გადაკვეთა წითელ შუქნიშანზე გზა ან უბილეთოთ იმგზავრა. ამ სამართალდარღვევებიდან განსხვავებით სამართალდარღვევები, რომელიც დაკავშირებულია პერსონალური მონაცემების უკანონო დამუშავებასთან, შეიძლება სახეზე იყოს კონკრეტული დაზარალებული პირი, რომელსაც შეიძლება მიადგეს როგორც ქონებრივი ზიანი, ასევე მორალური ზიანი. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ დავადგენთ, რომ სახეზეა სამართალდარღვევა, ანუ ვინმეს მონაცემები დაამუშავა, რომელიმე ორგანიზაციამ ან ფიზიკურმა პირმა დაამუშავა სხვა პირის პერსონალური მონაცემები კანონდარღვევით, ამ შემთხვევაში ჩვენ რა მანდატიც გვაქვს, ეს არის ამ პირისთვის ფინანსური სანქციის დაკისრება, ან გაფრთხილება, ან დავალება, რომ მაგალითად აშალოს უკანონოდ მოპოვებული მონაცემები, ან ჩაასწოროს არასწორი მონაცემები და ასე შემდეგ, ან დაბლოკოს, ან შეწყვიტოს, ან სხვა ფორმით მოახდინოს მონაცემების დამუშავება. ეს არის ჩვენი მხრიდან, რაც შეგვიძლია დავაკისოთ სამართალდამუყევებს. მეორეს მხრივ, ეს ჩვენი გადაწყვეტილება, ინსპექტორის გადაწყვეტილება სამართალდარღვევის თავობაზე, პირმა შეიძლება გამოიყენოს სასამართლოში როგორც მტკიცებულება, რათა შემდგომ სასამართლოში აღარ დაჭირდეს ხელახლა იმის მტკიცება, რომ ნამდვილად უკანონოდ მოხდა მისი პერსონალური მონაცემების დამუშავება. ყოფილა არაერთი შემთხვევა, როდესაც ინსპექტორის გადაწყვეტილება, რომელიც განცხადების განხილვის ფარგლებში გამოუტანია ინსპექტორს, ამ განცხადების შემოტან პირს წაუღია სასამართლოში როგორც მტკიცებულება და ამაზე დაყრდნობით შემდგომ დავა დაუწყია ქონებრივ ზიანზე, მაგალითად, იმიტომ რომ შემდეგი გამოძიება საჭირო აღარ არის, თქვენ ეს უკვე გააკეთეთ. მონაცემები ნამდვილად უკანონოდ დამუშავდა. ძალიან საინტერესოა, ბატონ დიმიტრი, აი ასეთი მომართვიანობა რამდენი იზრდება წლიდან წლამდე თუ გაგიდოვნებია სტატისტიკოსის თვალე? პირველი წლები იყო პირველი წელი 2013 წელს და შეიქმნა პრინციპში ახალი ფეხათქმული ორგანიზაცია. 2013 წელს დაინიშნა პირველი ინსპექტორი, 2016 წელს უკვე პარლამენტის მიერ იქნა არჩეული, შეიცვალა ინსპექტორის არჩევის წესი. პირველი წელი იყო საკმაოდ გამოირჩეოდა საკმაოდ ცოტა რაოდენობის განცხადებით, იმიტომ რომ არც იცოდნენ ადამიანები. ეს არ იყო ორგანიზაცია, რომელიც უკვე არსებულ ორგანიზაციის ალტერნატივა იქნებოდა, ან რომელიმე არსებული ფუნქციების რაღაც თავმოყრა იქნებოდა. კოპირებას აკეთებდა იმისი მუშაობა. ახალი ინსტიტუტი და არც არავინ არ იცოდა ამის შესახებ, როგორ უნდა მიემართათ, რა შემთხვევებში უნდა მიემართათ. დღესაც კი იმის ხარჯზე, რომ შეიძლება ვთქვათ, ინსპექტორის აპარატი ბევრი ადამიანისთვის აღმოჩენილა, რაღაც ბოლო იმედი რომელიც გაამართლა, უკვე მოგმართავენ არა მხოლოდ იმ შემთხვევებში, როდესაც პერსონალური მონაცემების დამუშავებას ეხება საქმე, არამედ სხვა შემთხვევებში, რომელიც ჩვენ კომპეტენციას შეიძლება ცილდებოდეს და ასეთ მოქალაქეებს ჩვენ ვაკვალიანებთ, ბუნებრივია, ვამისამართებთ შესაბამის სახელმწიფო ორგანოში, ან ჩვენ უგზავნით პირდაპირ იმ სახელმწიფო უწყებებს ამ ინფორმაციას და მე ჩვენ უკვე ვადევნებთ თვალყურს, ამდენად შესრულდება მათ კანონით დაკისრებული მოვალეობა. რაოდენობა 2014 წელს უკვე მნიშვნელოვნად გაზრდილი იყო 13-თან შედარებით, 15 წელს პრაქტიკულად თითქმის ორჯერ იყო გაზრდილი, 16 წელს 15 წელთან შედარებით კიდევ ორჯერ იყო გაზრდილი. ეხლა უკვე, როდესაც რაღაცა ნიშნულს მიაღწია, ასეთი გეომეტრიული პროგრესით და უკვე სახეზე აღარ არის, მაგრამ ზრდა საკმაოდ შთამბეჭდავია. მაინც 2017 წლის ბოლო 9 თვის მონაცემები რომ ნახოთ, უკვე თუ არ ვწდებით ციფრებში, 2016 წელთან შედარებით 9 თვემ უკვე გადააჭარბა განცხადების შეტყობინების ჯამურად ამ რაოდენობამ. შესაბამისად, ჩვენ ველოდებით, რომ 2018 ეს კიდევ ერთი საკითხი არის, რომ
რა განაპირობებს ამ განცხადებების და ჩვენთან კომუნიკაციის რაოდენობის ზრდას. მხოლოდ ის, რომ ბევრმა გაიგო თავისი უფლებების შესახებ, ან მხოლოდ ის, რომ ადამიანის გაუშვათ სურვილი დაიცვან თავისი უფლებები, ვფიქრობ, რომ არა, იმიტომ რომ მხოლოდ ეს არ არის ერთ-ერთი მიზეზი, არსებობს რისკები, რომელიც შარშან არ არსებობდა, შარშან წინ არ არსებობდა, პრობლემები, რომელიც ადრე არსებობდა, წელს გაჩნდა. არსებობს რაღაც ახალი მობილური აპლიკაციები, ახალი ვებგვერდები, ახალი ორგანიზაციები, ახალი სერვისები, რომელიც ინტერნეტზე მაგალითად დაფუძნებული, რომელიც მონაცემების დამუშავებაზე არის დაფუძნებული და შესაბამისად ჩნდება ახალ-ახალი რისკები. ახალ-ახალი შემთხვევები, როდესაც თუ ორგანიზაციის არ ქონდა დაცული შესაბამისი უსაფრთხოების ზომები და გაჟონა ინფორმაციამ და ზიანი მიიღო პირმა. ახალი რისკები, რომ პირის უკანონო დამუშავებისთვის შეიძლება პირის მონაცემები სხვა მიზნით დაამუშავოს, ან სხვა ორგანიზაციას გადასცეს და მან შემდგომ სულ შემთხვევით აღმოაჩინა ამის თავაზე. შესაბამისად, მხოლოდ ის, რომ ბევრმა ადამიანმა გაიგო თავის უფლებების შესახებ და ბევრ ადამიანს გაუჩნდა შესაბამისად მათი დაცვის სურვილი, მხოლოდ ეს არ არის ერთ-ერთი განუპირობებელი. დროს თავისი წილიც მოაქვს განცხადებების, იმიტომ რომ დროის გასვლასთან ერთად იზრდება პრობლემების რაოდენობაც, რისკების რაოდენობაც და შესაბამისად ჩვენი საჭიროებაც უფრო და უფრო მაღალი ხდება. ბატონო დიმიტრი, არ ვიცი, საუბარი მოიტანს ალბათ და ჩვენ ისევ დაუბრუნდებით უფროსების თემას. ყოველ შემთხვევაში, ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვთა საკითხის დაყენება. თქვენ ბრძანდებოდით არაერთხელ ჩვენი სტუმარი და მაშინ უფროსების პრობლემებზე ვსაუბრობდით, მაგრამ ახლა დრო მოიტანა და ბავშვთა პერსონალური ინფორმაციის შესახებ მინდა გკითხოთ. ბავშვი არის ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ჩვენ საზოგადოებაში, თითქოს ყველანი ხელის გულზე ვატარებთ, თითქოს ყოველ კვირა ვდებთ ბავშვების Facebook ფოტოებს, ხანდახან ძალიან უხერხულ ფოტოებს ვდებთ ხოლმე ამ Facebook-ში. კარგია ეს თუ ცუდი, ალბათ დედას უხარია ძალიან რომ მისი შვილი იზრდება, ანუ რაღაც ეს დღითი დღეფეხზე დგება. რამდენად დაცულია ჩვენთან ბავშვთა პერსონალური ინფორმაცია და ხომ არ არის მშობლების მიერ ნებსით უნებლად ჩადენილი რაღაც ესეთი ამბავი შემდეგ ამ ბავშვისთვის, როდესაც გაიზრდება რაღაც ზიანის მომტანი და რა შეიძლება ურჩიოთ მშობლებს? საიდან დავიწყო ამ ფიქრი, იმიტომ რომ ბევრი თემა ნამდვილად, რომელიც ბავშვებს უკავშირდება. დავიწყებდი საქართველოს კონსტიტუციით. საქართველოს კონსტიტუცია არ მიჯნავს ერთმანეთისგან ასაკის მიხედვით ადამიანებს და ამბობს, რომ ყველა ადამიანს აქვს პიროვნების თავისუფალი განვითარების უფლება, ყველა ადამიანის პირადი ცხოვრება, პირადი საქმიანობის ადგილი, პირადი მიმოწერა და ასე შემდეგ არის დაცული და ხელშეუხებელი. უბრალოდ საკითხი დგას ბავშვებზე, იმიტომ საუბრობთ ხოლმე, რომ ბავშვებიც ჩვენი საზოგადოების იმ ნაწილს წარმოადგენენ, იმ ჯგუფს წარმოადგენენ, რომელსაც დამოუკიდებლად თავიანთი უფლებების დაცვის შესაძლებლობა არ შესწევთ. ფიზიკური შესაძლებლობა, რამდენადაც ფიზიკურად არიან ისინი დაუცველები, იმდენად არიან და უშუალოდ იმდენად არის მათი პირადი ცხოვრება ჩარევისგან დაუცველი. ამიტომ ვიღაცამ უნდა იზრუნოს მასზე. ერთი არის სახელმწიფო ზრუნავს იმით, რომ შესაბამის ნორმატიულ აქტებს ღებულობს მაგალითად იღებს პარლამენტი და ასევე უნდა იყვნენ ბავშვები მათი მშობლების მიერ. ძალიან კარგი დროული არის ეს შეკითხვა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ცოტა რამდენიმე დღის წინ დაიწყო სკოლა, სასწავლო პროცესი სკოლებში და ჩვენმა აპარატმა შექმნა რეკომენდაციები სკოლის მოსწავლეთა მშობლებისთვის და მოსწავლეებისთვის და მეორე რეკომენდაცია საოცარი კითხვას მივადგეთ ბატონ დიმიტრი. სკოლებისთვის და ორგანიზაციებისთვის. იქამდე მსმენელი ყავს ეთერში. უპასუხოთ და განვაგრძოთ ეს ძალიან საინტერესო თემა ჩემთვის. გისმენთ ეთერში ბრძანდებით. გამარჯობა თქვენ. ძალიან დიდი ბოდიში. თქვენი პატივცემულ სტუმართან პატარა შეკითხვა მაქვს. კი ბატონო. ესე იგი მე ვიყავი 4 წელი ვინაიდან სოციალურად დაუცველი და პირველი ჯგუფის ინვალიდი, ტელეფონ სილკნეტში ვიხდიდი ნახევარს. 7 ლარის. ეხლა 3 წელიწადია მოხსნეს ეს ახალი თავრობა რაც მოვიდა მოხსნეს და უნდა მოხვიდე ახო და მე ვარ მოძრავ ადამიანი და როგორ მივალ გენაცვალე. არ შეიძლება ყველაფერი საბუთები კომპიუტერში დევს იქ რა ვარ, ვინ ვარ და რატომ ვარ, მე განთავისუფლებული ამისგან ვიყავი ადრე. ეხლა მოხსნეს და თუ რამე თქვენზე არის დამოკიდებული ძალიან გთხოვთ. დიდი მადლობა, არ ვიცი ბატონ დიმიტრის ამდენად ეხება შეკითხვა. თუმცა ბატონ დიმიტრი ძალიან მაღალი დონის კვალიფიკაციური იურისტია და შეიძლება ისე გირჩიოთ რამე არასამსახურთა გამო. ჩემს ამჟამინდელ პროფესიაში რაც მუშაობ, ერთი ყველაზე მეტად რაც მხიბლავს არის ის, რომ
პერსონალურ მონაცემებზე საუბარი იმდენ თემიდან შეიძლება გადავიდეთ პერსონალურ მონაცემებზე, რამდენი თემაც არსებობს, მე მგონი. საუბრობთ სოციალურ დაუცველებზე, ერთი უნდა ვთქვათ ის, რომ სოციალურ დაუცველის სტატუსი ასევე პირის პერსონალური მონაცემია და რა უფლებები აქვს პირებს ამ სტატუსთან დაკავშირებით. თუ მოქალაქე ფიქრობს, რომ მისი აი ეს სტატუსი სადღაც ჩანაწერი გაუქმდა უსაფუძვლოდ, ან შეიძლება შეცდომის გამო მოხდა, ან შეიძლება არასწორად მოხდა ამ სტატუსის გაუქმება, მას აქვს უფლება, რომ მოითხოვოს ამ არასწორი მონაცემის გასწორება. თუ მას არ შესწევს ამის უნარი, მას შეუძლია როგორც ინსპექტორის აპარატთან ურთიერთობაში, ასევე მათ შორის სოციალური მომსახურების სააგენტოსთან ურთიერთობაში ისარგებლოს სხვა პირის წარმომადგენლობით და სხვა პირს შეუძლია გამოითხოვოს მის ნაცვლად ინფორმაცია, როდის შეუწყდა სოციალურად დაუცველი პირის სტატუსი, რა საფუძვლით და რა არის საჭირო იმისთვის, რომ ეს სტატუსი აღუდგეს. ყველა ორგანიზაცია, მათ შორის სოციალური მომსახურების სააგენტოც ვალდებულია, რომ ასეთ შემთხვევაში დეტალური ინფორმაცია მიაწოდოს პირს მისი პერსონალური მონაცემების შეგროვების, ცვლილების ან წაშლის თაობაზე და ამ მოქმედებების განხორციელების საფუძვლების შესახებ. ამიტომ ამ შემთხვევაში ერთადერთი პერსონალური მონაცემების დაცვის კუთხით რაც შეგვიძლია ვთქვათ არის, რომ ამ ქალბატონს, რომელმაც ახლა შეკითხვა დაგვისვა, აქვს უფლება მოითხოვოს დეტალური ინფორმაცია დამოუკიდებლად, რადგან არ შეუძლია სხვა პირის მეშვეობით მინდობილობის საფუძველზე სოციალური მომსახურების დაცვის სააგენტოსგან, რომელიც აწარმოებს ამ მონაცემთა ბაზას, რომ რადგან ის ამდენი ხნის განმავლობაში, წლების განმავლობაში იყო სოციალურად დაუცველი პირი, რის საფუძველზე შეუწყდა ეს სტატუსი, რა იყო ამის სამართლებრივი საფუძველი და რა არის საჭირო იმისთვის, რომ ეს სტატუსი აღუდგეს. ეს როგორც მონაცემთა სუბიექტს რა უფლებები შეიძლება ჰქონდეს. კი ბატონო, გადავიდეთ ჩვენ სკოლაზე. ბატონ დიმიტრი, სანამ თქვენ ძალიან საინტერესო საუბარს განაგრძობდეთ, მე მინდა გითხრათ, რომ 5 შვილის დედა ვარ და ჩემი უფროსი შვილი არის 24 წლის. ანუ ახალი თაობის სკოლასთან 18 წელზე მეტია ურთიერთობა მაგ და ყოველ წელიწადს მქონდა სკოლასთან ურთიერთობა. გუშინ მოვიდა ჩემი 9 წლის შვილი, რომელიც უკვე მე-5 კლასში გადავიდა, ანუ უკვე დიდების კორპუსში გადავიდა და რაღაც დაწყებით სკოლას გამოემშვიდობა და მასწავლებელმა გამოგვიგზავნა შესავსებად ძალიან საინტერესო კითხვარი. ამას აწერია ინგლისური ასოებით CV, ბავშვის CV, რომელიც უნდა გააკეთოს მშობელმა რატომღაც და აქ არის ძალიან პირადი, ძალიან ინტიმური ბავშვის დეტალებზე საუბარი, ну აი როგორია თქვენი შვილი, როგორია ხალისიანია, ჩაკეტილია და რაღაცა ნუ ესეთი ჩამონათვალია. ნიჭიერია, თუ არ არის ნიჭიერი, რა მიდრეკილებები აქვს და ესე შემდეგ და ტექნიკური საგნები უფრო. იცით რა, ეგ კითხვა ზუსტადაც არ არის, თორე კითხვა რა იყოს, კიდე იფიქრებდი ადამიანი, რომ აინტერესებთ რაღაცა რომელი მიმართულებით განუვითარონ ბავშვს რაღაც უნარები და ბოლოს რამაც ყველას ძალიან შემზარა იყო ამბავი, რომ ვისთან მეგობრობს თქვენი შვილი და ჩვენ აუცილებლად უნდა მიგვენიშნებინა ეგ ვისთან მეგობრობს ჩვენი შვილი. მე ნამდვილად არ ვიცოდი ვისთან მეგობრობს და ვინ არის ჩემი შვილის მეგობარი და ჩემი შვილი ძალიან დაიბნა და ჩამოთვალა თითქმის ნახევარი კლასი კიდევ იქ უცნობი მეგობრები, მაგრამ მე მეკითხება ეს მე-5 კლასელი პატარა, რომ რა საჭიროა ამის ცოდნა და ბავშვს ვერ გავეცი პასუხი და მეც ძალიან მაინტერესებს რა საჭირო ამის ცოდნა და ეს არის პირველი წელი, როდესაც ასეთი გამოკითხვა დაიწყო სკოლამ და მართლა ძალიან საინტერესოა რა საჭიროა ასეთი დეტალების ცოდნა ბავშვის პირად ინფორმაციაზე. ბატონ დიმიტრი, მოზღვავება გვაქვს რადიოსმენელების, ჩვენ უნდა გავცეთ რადიოსმენელებს პასუხი და ორი რადიოსმენელი ყავს და მოიმარჯვოთ კალამი, ჩავიწეროთ მათი შეკითხვები. გისმენთ ეთერში ბრძანდებით. გამარჯობათ. ალბათ თქვენს მოგსვლიეთ ასეთი რამ ტელეფონზე, მობილურ ტელეფონზე. დიახ. ყოველდღე უამრავი სარეკლამო SMS-ი მომდის. რომელიც არც მithოვია, არც არაფერი. როდესაც მივედი მარკში, ბილანსში და სხვაგან, მითხრეს, რომ ეს ჩვენი ბრალი არ არის. მათ აქვს თავიანთი ბაზა და საინტერესოა ეს ბაზა საიდან აქვს, ვინ გადასცა მათ ეს ბაზა. იმიტომ რომ მე ხელშეკრულება დავდე, ვთქვათ, ну მარკისთან. იქ წერია, რომ ჩემი ნომერი არის კონფიდენციალური. ახლა აღმოჩნდა, რომ თუნდაც თელმა საქართველოს იცის. მიგზავნია მაგ უარამ SMS-და. ну გაგვარკვიეთ ეს როგორ მოვიქცეთ, საწავიდეთ, თუ რა არ მესმის შეიძლება გავაკეთო. დიდი მადლობა და მეორე მსმენელსაც მოусმინოთ. ბარემ, გისმენთ ეთერში ბრძანდებით? ალო. გისმენთ? გამარჯობათ, გაბატონია. გამარჯობათ ბატონო. საკმაოდ აქტიური თემაა, მოროთ რომ. განიხილება სხვადასხვა არხებით და რა ვიცი, ერთ რამეს ან ბოლომდე ვერ ჩავწვდი აი ამ შინაარს, ამ თემატიკის ან კიდევ რაღაცას ვერ გეუბნებ, იმიტომ რომ
ლაპარაკია მონაცემთა პერსონალურ დაცვაზე, ხო, რომ ესე იგი რაღაცა, მაგრამ აი მეორე მომენტს რა ვუყოთ, როცა რომ შეუძლია ხა ნებისმიერ ადამიანს მივიდე საჯარო დაუსახელოს თქვენი სახელი და გვარი და სულ რამოდენიმე წუთში აგერ ხელის გულზე აბსოლუტურად რა გაქვს, სად გაქვს, რამდენი როგორ და რანაირად. ქონებრივ მონაცემებს გულის. ეს არის ჩემი პერსონალური მონაცემები, ხო? ეს არის საკმაოდ სერიოზული შემადგენელი ნაწილი. ვეღარ ვიგებ, აი, რა ვიცი, რაღაცა სხვა სათხართ დაცული. და იმიტომ რაღაცა ესე რაღაცა თემიდან ამოვარდნელია და რაღაცას ვერ ვიგებ თუ აი, რა ვიცი, თუ დაცვაზე გელაპარაკი, მაშინ რა დაცვაზეა, რა ფორმით ხდება და იმიტომ რომ თუ ადამიანს რაღაცა პერსონალური მონაცემი გააჩნია, ეს არის ყველაზე სერიოზული შემადგენელი ნაწილი. აბა რა ვიცი, რა სოხალ სახელი და გვარის დაცვაზე თუ ელაპარაკი, რა ვიხლა, მაგას მეგონა დიდი არაფერი ჭირდება და რაღაც ვეჭდება ერთმანეთში იქნება გამარჯვება რა. დიდი მადლობა ბატონ დიმიტრი, მეორე ნაწილიდან დავიწყოთ, კითხვის მეორე კითხვიდან დავიწყოთ. ბატონი არის შეშფოთებული მართლა და არის შეშფოთების საფუძველი. კეთილი. დავიწყოთ მეორე ნაწილიდან, თუმცა SMS-ებს აუცილებლად მოგავსებთ. რომ ეს SMS-ები ძალიან ბევრს აწუხებს და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ინსპექტორის მანდატი რა არის ამ შემთხვევაში, რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ და რას ვაკეთებთ ამისთვის. თუმცა დავიწყოთ საჯარო რეესტრიდან. კანონი პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ, რომელიც არეგულირებს წესებს, როგორ უნდა დამუშავდეს პერსონალური მონაცემები, რა შემთხვევაში ჩაითვლება ეს კანონიერად და რა შემთხვევაში უკანონოდ, ამბობს, რომ მონაცემები შეიძლება დამუშავდეს, თუ მათი დამუშავება გათვალისწინებულია კანონით. დამუშავებაში იგულისხმება ნების სხვადასხვა ფორმით დამუშავება. შეიძლება ეს იყოს გამოქვეყნება, ერთი ორგანიზაციის მიერ მეორესთვის გადაცემა, გასაჯაროება, ასე შემდეგ. იმ შემთხვევაზე, რომელზეც ბოლო მსმენელმა შეკითხვა დასვა, ეს არის საჯარო რეესტრის საჯარო რეესტრში დაცული მონაცემების გასაჯაროება. ეს საკითხი გათვალისწინებულია საქართველოს კანონმდებლობით, ანუ კანონში წერია პირდაპირ, რომ ეს მონაცემები საჯაროა. რატომ წერია კანონში? ამას თავისი არგუმენტაცია აქვს. ეს ემსახურება კეთილსინდისიერი შემძენის ინსტიტუტის სიძლიერეს ქვეყანაში და კეთილსინდისიერი შემძენების დაცვას. თუმცა ნამდვილად ლეგიტიმური არის უკვე დღეს იმის პირობებში, რომ ტექნოლოგიურად ტექნიკურად უკვე შეაძლებელია სხვა გზებითაც იქნას კეთილსინდისიერი შემძენის ინსტიტუტი დაცული თუ არა, გარდა ამ გზისა, რომ ყველაფერი საჯარო იყოს, ისე რომ არ იყოს გასაჯაროებული და საჯაროდ ხელმისაწვდომი ყველა მესაკუთრის პერსონალური მონაცემის სახელი, გვარი, პირადი ნომერი, საცხოვრებელი მისამართი, საკადასტრო კოდი და ასე შემდეგ. ნამდვილად ლეგიტიმური კითხვაა, თუმცა ეს არ არის კითხვა ინსპექტორთან. შეუძლია ყველა დაინტერესებულ პირს ასეთ შემთხვევებში თუ ვინმე ფიქრობს, რომ აი კონსტიტუციის მე-20 მუხლი აქვს წამოღებული, ხო, რომელიც ამბობს, რომ ყველა ადამიანის პირადი ცხოვრება არის ხელშეუხებელი, შესაბამისად ჩვენი პერსონალური მონაცემებიც არის ხელშეუხებელი, კანონიც ამბობს ამას. თუ ეს კანონი საჯარო რეესტრის მონაცემების საჯაროებას, რომელიც აწესებს, თუ ეს კანონი, რომელიც მოქალაქის აზრით არის მისი კონსტიტუციური უფლების შემზღუდველი, არსებობს კანონმდებლობით მექანიზმები, როგორ შეიძლება გავასაჩიროთ საკონსტიტუციო სასამართლოში მაგალითად ეს კანონი. ბევრი მომხრე ყავს არსებულ რეგულაციას, ასევე საკმაოდ დიდია რაოდენობა მოწინააღმდეგეების, თუმცა კონცეფცია, არსებულის ალტერნატიული კონცეფცია, აი მაშინ როგორ უნდა იყოს, სრულიად საიდუმლო იყოს ყველა მესაკუთრის, თან ის უძრავი ქონების მესაკუთრეებზეა საუბარი და არა ყველა ქონების მესაკუთრეებზე, ხო? რომელიც შეიძლება მაღალი ინტერესის საგანიც იყოს. შეიძლება ეს იყოს გამჭვირვალობის ინტერესი, რომ მაგალითად პირები, რომლებსაც თანამდებობის პირები, რომლებიც ყოველწლიურად ავსებენ ქონებრივი დეკლარაციებს, გარდა ამისა კიდევ ერთი დამატებითი გარანტია არის, რომ დაინტერესებულმა პირებმა აკონტროლონ შემთხვევით თანამდებობაზე ყოფნის დროს ხომ არ შეიძინა უძრავი ქონება და ასე შემდეგ. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ეს საკითხი ისმება, დასმულა აქამდეც და ისმება ამის შემდეგაც. მთავარი არის, რომ ყველა დაინტერესებულმა პირმა მხოლოდ პრეტენზია კი არ გამოაცხადოს, რომ აი ეს ცუდია. არამედ ალტერნატიული კონცეფციაზე იმუშაოს ვინმე და თქვას, რომ აი ამ შემთხვევაში დაცული იქნება კეთილსინდისიერი შემძენის ინსტიტუტიც და იმავდროულად პირად ცხოვრებაში ჩარევა არ მოხდება და ჩემი მონაცემები ესე ყველასთვის საჯაროდ არ იქნება და მხოლოდ მათთვის იქნება, ვისაც ეს სჭირდება. ეს რაღაც ლეგიტიმური ინტერესი აქვს. რაც შეეხება SMS-ებს, ჩვენ შემოწმებული გვყავს რამდენიმე ორგანიზაცია, რომლებიც აგზავნიან მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს. კანონის რეგულაცია არის შემდეგი, რომ ორგანიზაციას შეუძლია პირდაპირ მარკეტინგის მიზნით, პირდაპირ მარკეტინგი სწორედ SMS-ის პირდაპირად თქვენთვის გამოგზავნა, გამოიყენოს საჯაროდ ხელმისაწვდომი მონაცემები. ტელეფონის ნომერი თუ მას
თუ ორგანიზაციამ არ იცის ამ ტელეფონის ნომრის უკან ვინ დგას, ცალკე აღებული ციფრების კომბინაცია და ის შეიძლება ნებისმიერმა პირმა შემთხვევითი პრინციპით, რაღაც 0-დან 9-ების შეთვლით აკრიფოს და სწორედ ესეთი იყო ერთი შემთხვევაც, როდესაც ორგანიზაციას ჰქონდა ცოცხალი ნომრების ბაზა, უხეშად რომ ვთქვათ, სადაც მან ყველა ნომერზე გააგზავნა მოკრიტიკულ შეტყობინება სატესტოდ, საიდანაც მიიღო ეგრეთ წოდებული delivery report ან დასტური SMS-ის გაგზავნის თავაზე, ეს ნომრები გადავიდა ცოცხალი ნომრების ბაზაში. ბევრ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვღებულობთ SMS-ის მოკრიტიკულ შეტყობინებას, გამგზავნმა არ იცის, რომ ეს ჩვენთან მოდის ეს SMS-ი, უბრალოდ იცის, რომ მიდის რაღაც ნომერთან, რომელიც ცოცხალი ნომერია, რომელიც აქტიური ნომერია. არსებობს და ვიღაც კითხულობს. კანონი აწესებს ვალდებულებას, რომ ყველა გამგზავნი SMS, ყველა გამგზავნი ვალდებულია მისცეს ყველა მიმღებს საშუალება უარი თქვას შემდგომში ამ SMS-ების მიღებაზე. ამიტომაც კანონის მიხედვით ყველა ასეთი ტიპის SMS, რომელიც თავაზობს მომსახურებას ან საქონელს მოქალაქეს, უნდა ერთვოდეს თან უარის თმის მექანიზმი და ეს მექანიზმი უნდა მუშაობს, უნდა იყოს ადვილად აღქმადი. თუ ეს მექანიზმი არ მუშაობს, ამისთვის ან არ ახლავს SMS-ს ესეთი მექანიზმი, შეუძლია ნებისმიერ პირს მოგმართოს ასეთ შემთხვევების თაობაზე, გააკეთოს ძალიან მარტივად სკრინშოტი თავის ტელეფონის, სურათი გადაუღოს სხვა ტელეფონით და გამოგვიგზავნოს ან პოსტაზე, ან მობილური აპლიკაცია ინსპექტორით და ამისთვის არსებობს პასუხისმგებლობა 3000 ლარის ოდენობით, რომელიც ორგანიზაციას დაეკისრება და ერწმუნეთ მეორედ ესეთი SMS-ი აღარ მოგივათ. დიდი მადლობა, ეს ძალიან საინტერესო იყო, თუმცა მე რამდენადაც ვიცით, ახალი თაობის ტელეფონებს თვითონ აქვს რაღაცა დამბლოკავი საშუალება, როდესაც SMS-ები შენ აღარ მოგდის, უბრალოდ ბატონის პათოსი იყო სხვა, რომ მე თუ ნამდვილად ასე ვქენი და ჩემი ეს ტელეფონი რატომ აძლევს შენ სხვას, როდესაც შენ ხარ რაღაცა ოპერატორი. ეს არის საკითხი, რომელიც ჩვენ გამოვარკვევთ მაშინ, რომ ეს არ ქონდა ოპერატორს მიცემული. ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენ, როდესაც რაღაც ნიუს ყიდულობთ ამა თუ იმ მაღაზიაში, არც ვფიქრობთ ხოლმე ისე წერით ან განცხადებას წერთ რომელიმე ორგანიზაციაში და უთითებთ ჩვენ ტელეფონის ნომერს. გვთავაზობს რომელიღაც ორგანიზაცია რაღაც ფასდაკლებას თუ მათ რაღაც ერთგულების ბარათს შევიძენთ და ამ ერთგულების ბარათში ერთ სავალდებულობელი არის შესაძლებლად ელექტრონული პოსტის მისამართი, ტელეფონის ნომერი და მისამართი და ასე შემდეგ. ხშირად პირებს არც ახსოვთ რომ ეს ტელეფონის ნომერი მათ ამ ორგანიზაციისთვის აქვს მიცემული, თუმცა ნამდვილად არ მინდა იმის თქმა, რომ ამ შემთხვევაში პირს ამ ორგანიზაციებისთვის ყოველთვის სათითაოდ მიცემული აქვს ეს ნომერი. არის კანონით რეგულირებული ვალდებულება, დადგენილი ვალდებულება, ამ ორგანიზაციას აქვს ვალდებულება უარის თქმის საშუალება მიცენ ნებისმიერ მიმღებს და ეს თუმცა ბატონჩემო დასაიმედებლად მინდა გითხრათ რომ ხანდახან გადასარევ SMS-ები მოდის ხოლმე და ისეთი დიდი ფასდაკლებით მეყიდე ამ SMS-ების საშუალებით რაღაც საინტერესო ნივთი ოჯახისთვის კი ნუ რასაკურე თათბირზე ზიხარ მოდის გაუთავებელი SMS-ი შენ რაღაც ელოდების საქმიან SMS კითხულობ გინდა თუ არ გინდა ნუ რაღაც უხერხულობები აქვს მაგრამ თუ თქვენ ასეთ დაკავებული არ ბრძანდებით ხანდახან კარგიც კი ამ SMS-ების კითხვა ვიღაცას ახსოვს ბატონ დიმიტრი მე მინდა მეორე ბატონის კითხვას დაუბრუნდე მთლად არ მინდა რომ დაუბრუნდე მაგრამ აი ვაგრძელებ მოკლედ თემატურად დაუშვათ მე ვარ ადამიანი ნუ გასაგებია თუ სარჩელი შეიტანა სასამართლოში ერთმა ადამიანმა მეორე ადამიანზე მოსამართლე შეუძლია რომ იმ ადამიანის შესახებ გაიგოს ყველაფერი ხო თქვათ მონაცემები დაამუშავოს ასე შემდეგ მისი პასივები აქტივები ფულად იქონება და ესე შემდეგ მაგრამ თუ ასეთი რამ არ ხდება თუ სასამართლოში არავინ მიდის ერთ ადამიანს მთლიანად შეუძლია რომ მეორე ადამიანის ქონება მართლა ესე გაიგოს საჯარო რეესტრში ეს მისვლა არც არის საჭირო საჯარო რეესტრის ვებგვერდზე reestri.gov არის ხელმისაწვდომი საკადასტრო კოდის ნომრით მისამართით ან პირადი ნომრით ან სახელით გვარის ჩაწერით მიიღებთ ინფორმაციას ამ პირზე რეგისტრირებული უძრავი ქონების შესახებ. და ეს შეიძლება გამოიყენოს არაკეთილსინდისიარმა ადამიანმა, მაგალითად ბიზნეს პარტნიორმა, რომელმაც შეიძლება რაღაცა, ნუ თქვათ, სასამართლოშიც კი ურჩეულს ამ ადამიანმა ჩემ ქონებას. შემთხვევა. მე გეტყვით კიდევ ერთ მაგალითს, რომელიც შეიძლება ბევრ მსვენელმა არც იცოდეს. ამაზე ჩვენ გვისაუბრია ერთხელ. ძველ გადაცემაში, მაგრამ შევახსენოთ კიდევ. ეს არის მაგალითად მობილთა რეესტრი, რომელსაც აწარმოებს აღსრულების ეროვნული ბიურო, რომელიც ასევე კანონით საჯაროა. ამ შემთხვევაში მხოლოდ იმ პირებისთვის კი არ არის ხელმისაწვდომი ეს მონაცემებისაც შეიძლება ჭირდებოდეს, არამედ ყველასთვის, ყველა დაინტერესებული პირისთვის. შეგვიძლია შევიდეთ აღსრულების ეროვნული ბიუროს ვებგვერდზე და ვნახოთ, რომ სახელი და გვარისთან პირადად არა იურისტ, თქვათ, არა ნოტარიუსი. დაინტერესებულ პირს. ნებისმიერ დაინტერესებულ პირს. და ესეც არ არის კიდევ ერთი ბაზა, კიდევ არის კანონით საჯარო რაღაც მთელი რიგი მონაცემები, რომელიც შესაძლებელია შეიცავდეს პერსონალურ მონაცემებს.
მაგალითად CESCO-ს ბაზა, ცენტრალური საარჩევნო კომისიის ბაზა, სადაც პირადი ნომრის და გვარის ჩაწერის შედეგად თქვენ მიიღებთ რეგისტრირებულ მისამართს. ეს კანონითვე არის. ესეც საჯარო ეს მონაცემები, სხვა საქმეა ამას გამოიყენებს თუ არა ვინმე არაკეთილზნდის სიერად. ეს ერთი და სხვა საქმეა თუ არის შესაძლებელი ტექნიკურად ეს სისტემები აეწყოს ისე, რომ ერთის მხრივ მე არ მქონდეს განცდა, რომ ნებისმიერ ცნობის მოყარე პირის ცნობის მოყარეობას დააკმაყოფილებს ეს ვებგვერდები და ვინმე ისეთი გაიგებს ჩემს შესახებ მონაცემებს, ეს არ ჭირდება, არანაირი სამართლებრივი ინტერესი არ აქვს ამისი და მეორეს მხრივ დაცული იქნება კეთილსინდის ჩემზენის ინსტიტუტი, დაცული იქნება მომავალი კრედიტორის და მომავალი კონტრაჰენტის ინტერესი, რომ ჩვენთან ხელშეკრულება დადოს თუ არა, მოვალეთა რეესში ვარ თუ არა და დაცული იქნება ჩემი ინტერესი, რომ გავიგო რომელ უბანზე უნდა მივიდე ხმის მისაცემად. ან ჩემი ოჯახის წევრები რომელ უბანზე უნდა მივიდნენ და ასე შემდეგ. ბატონ დიმიტრი, დავუბრუნდეთ ჩემი პატარა შვილის შეკითხვას, რომელიც მეკითხება, რატომ უნდა იცოდეს ჩემმა მასწავლებელმა ვინ არის ჩემი მეგობარი და რატომ უნდა იცოდეს როგორი ვარ მე. შეიძლება მშობელი იყოს ძალიან სუბიექტური, მას ასეთად მიაჩნდეს თავის შვილის სინამდვილეში კი ის არ არის. აი, ვთქვათ, ყველა მშობელს გონია, რომ მისი შვილი არის ძალიან მოწესრიგებული, წყნარი, მშვიდი, სინამდვილეში ასეთი სულ არ აღმოჩნდეს და რატომ არის საჭირო, რომ მშობელმა, ვთქვათ, ასეთ რეკომენდაციები მიცეს მშობელს, ან მასწავლებელმა და სკოლამ და ადმინისტრაციამ მოითხოვოს ასეთი ინფორმაცია ბავშვის შესახებ. ყველაზე სწორი შეკითხვები, როგორც წესი, ყველაზე გულწრფელი შეკითხვებია ხოლმე და ხშირად ბავშვები თავად სვამენ იმ შეკითხვებს, რომელიც წესით და რიგით მათი ინტერესების დამცველმა მშობლებმა უნდა დასვან. ამიტომაც ჩვენს პირველ რეკომენდაციას, რომელიც სკოლის მოსწავლეებს ეხება, დავარქვით რეკომენდაციები მოსწავლეებისა და მათი მშობლებისთვის. ერთი და მეორე რეკომენდაცია ეს არის სკოლებისთვის. დავიწყოთ კი ბატონო თქვენი შვილის მიერ დასმული შეკითხვით, რომელმაც ძალიან გულწრფელად დასვა შეკითხვა, რაში ჭირდებათ ჩემს შესახებ ამის ცოდნა. კანონს აქვს ამაზე პასუხი, რომელსაც ქვია პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონის მეოთხე მუხლი, რომელსაც ქვია პერსონალურ მონაცემთა დამუშავების პრინციპები. არსებობს დადგენილი უზოგადესი წესები, რომელსაც უნდა ექვემდებარებოდეს ყველა ფორმით მონაცემების დამუშავება. ერთ-ერთი ეს არის პროპორციულობის პრინციპი, ანუ ორგანიზაციამ მხოლოდ ის მინიმალური რაოდენობა მონაცემების უნდა დაამუშავოს, მაგალითად შეაგროვოს ჩემს შესახებ, რაც მას სჭირდება ჩემთვის მომსახურების გასაწევად. თუ ჩვენ სკოლას, კერძო სკოლას მაგალითად არა საჯაროა. იყოს საჯარო, ანუ ფუნქციურად დიდი განსხვავება აღარც არის. საჯარო სკოლებიც კი თავიანთ თავს ბევრ შემთხვევაში მიიჩნევენ უკვე სერვისის გამწევ ორგანიზაციებად და ანუ განათლების სერვისი უკვე დამკვიდრებული ტერმინია, ხო? ამ სფეროშიც გამოიყენება, რომ ისინი რაღაც სერვისის გამწევი ორგანიზაციები არიან. თუ ჩვენ წარმოვიდგენთ სკოლას როგორც ერთ-ერთ რიგით სერვისის გამწევ ორგანიზაციას, ბუნებრივია მას აქვს ინტერესი, რაც შეიძლება უკეთესი სერვისი შესთავაზოს მის კლიენტებს, ამ შემთხვევაში მოსწავლეებს და მათ მშობლებს. უკეთესი სერვისის შეთავაზება, ისევე როგორც სხვა სახის ბიზნესში, აქაც შეიძლება გამომდინარეობდეს იქიდან, რომ შესთავაზო მათზე მორგებული რაღაც სერვის მომსახურება. საიდან გავიგოთ რა არის მათზე მორგებული სერვისი, ხო? თუ ჩვენ გვეცოდინება ზუსტად ის ვინ არიან ჩვენი კლიენტები, რა გემოვნება აქვთ მათ, რა ინტერესები აქვთ და ასე შემდეგ. შესაბამისად, სკოლას აქვს ეს ინტერესი და ყველა სხვა ორგანიზაციას აქვს ეს ინტერესი, ძალიან ბუნებრივი ინტერესი, რომ რაც შეიძლება მეტი იცოდეს მისი კლიენტების შესახებ, თუმცა სკოლას მაინც მე ვერ აღვქვავ პირადად მე, როგორც ეს სტანდარტულ რაღაც კომერციულ დაწესებულებას, რომელსაც რაღაც კომერციული ინტერესები აქვს. ამიტომ კანონი ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რა ინტერესი შეიძლება ქონდეს ამა თუ იმ ორგანიზაციას, იქნება ეს სკოლა თუ საცხობი თუ სხვა დაწესებულება, ტელევიზია მათ შორის, მას აქვს ვალდებულება, რომ არ შეაგროვოს სავალდებულო წესით, ანუ ჩემთვის არ იყოს სავალდებულო, რომ თქვენ გადმოგცეთ ის მონაცემები, რომელიც თქვენს არ არის აუცილებელი, რომ მე სერვისი გამეწიოთ. შესაბამისად, თუ ეს ველები სავალდებულოდ შესავსები არის მშობლების მიერ, როგორიც არის რა ვისთან მეგობრობს თქვენი შვილი, ან როგორ მუსიკას უსმენს და ასე შემდეგ. ეს შეიძლება ჩაითვალოს, რომ ეს ამ შემთხვევაში გროვდება უფრო მეტი მონაცემი სავალდებულო წესით, ვიდრე ეს საჭიროა, თუმცა მაგალითად შემიძლია მოგიყვანოთ შემთხვევები, როდესაც სკოლას ნამდვილად აქვს ლეგიტიმური ინტერესი და საფუძველიც რომ შეაგროვოს მონაცემები. მაგალითად, ხომ არ აქვს თქვენ შვილს რაიმე ისეთი დაავადება, რომლის შესახებაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ. იმ შემთხვევაში თუ მაგალითად სკოლის მოსწავლეს აქვს გადამდები ინფექციური დაავადება, გადამდები ინფექციური დაავადება, სკოლას აქვს უფლება რომ ეს იცოდეს. ან მოსწავლეს აქვს დაავადება, რომლის ცოდნაც აუცილებელია სკოლისთვის, მასწავლებლის რაღაც სკოლებში ბავშვი. და მან იცოდეს როგორ მოიქცეს თუ ეს დაავადების რაღაც შეტევის მომსწრე გახდება, ხო? ამ შემთხვევებში
ცოტა ძნელია გაავალო ადამიანმა ზღვარი, სადღაც ნამდვილად ზღვარი. თუმცა ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციაც არის კონფიდენციალური. რა თქმა უნდა, არის კონფიდენციალური, თუმცა სკოლა ერთის მხრივ კონფიდენციალურია, მეორეს მხრივ სკოლის დირექტორს აქვს პასუხისმგებლობა აღებული, ვალდებულება აქვს, რომ უზრუნველყოს სკოლაში უსაფრთხო პირობების შექმნა ყველა მოსწავლისთვის. ყველა მოსწავლისთვის ნიშნავს იმ მოსწავლეებისთვისაც, რომლებიც ამ მოსწავლის გარდა ასევე სწავლობენ სკოლაში. ბატონ დიმიტრი, გველოდება დიდი ხანია მსმენელი და მოიმარჯვოთ ყურსასმენები. გისმენთ ეთერში ბრძანდებით. კიდევ ერთხელ გაწუხებთ დიახ. მე მგონი მე და თქვენი სტუმარი ასე ვთქვათ რაღაც საერთო დასკვნა უნდა მივედეთ. დიახ. ბრძან ასეთი რამე რომ მარტო შეშფოთება რა ეს საკმარისი და რაღაც ალტერნატივა უნდა წარმოადგინოთ, ხო? დიახ. მაგრამ ასეთი ალტერნატივა შემიძლია შეთავაზოთ, თუნდაც რომ ახლა ზემოთ შენ არ მიგვიწევდება ხელი, ახლა ალბათ მაგის უფრო მარტივია ეს ყველაფერი განაცხადოს და შეიძლება ალტერნატივა ჩაითვალოს ერთი რამე მაგალითად რომ კი ბატონო შეუძლია ადამიანს თქვა მოიძიოს მონაცემები უყურდათ შემთხვევაში თუ ის თქვა რაიმე კავშირშია ამასთან ამ მონაცემებთან ამ ბატონთან დასაბუთოს რომ მე კი მოვედივი ახლა თქვა დანელის მონაცემები და მაგრამ რატო დარისთვის ახლა ეს ხელაღებით აღარ იქნება შეიძლება სიტყვაზე ან სასამართლო ნებართვა კონდეს მას რა თქმა უნდა შეიძლება ეს იყოს რაღაცა თქვა ვალის გამო და ელემენტარულად ადამიანი მიმალავს თავის რაღაცა ქონებრივ იმას და ახლა მაინტერესებს მართლა ესეთი ღარიბადაგია თუ რაღაცაში ეს საქმე და ან ალიმენტის მოთხოვნისთვის კი ბატონო აი ესეთი მაგრამ ისე რომ ახლა მე ავდექი და რაღაცა ვერთობი ელემენტარულად და იმ მონაცემებს ახლა რაში გამოვიყენებ ახლა ერთმა უწყის ნუ მე მგონი ცოტა რა ვიცი გზას ნელია რაღაც და ვის მოვიდა თავში ეს კიდე რა ვიცი საკითხავია მადლობა ბატონ დიმიტრი იმედა რომ გადასცემს თქვენს დანაბარებს შეკითხვას თავის ადმინისტრაციას ეს კანონის საქმეა ნამდვილად და კანონში ინციდების მათი ოფისი ნამდვილად ასეთ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს და ალბათ გავადრო ბატონ დიმიტრი დაგროვდება ასეთი საჩივრები და კანონიც ხო ცოცხალი ორგანიზმია და შეიძლება მასში ცვლილებები შეტანა დიდი მადლობა კითხვისთვის ბატონ დიმიტრი ჩვენ ბავშვებზე საუბრობდით ბავშვი სუსტია სამართლებრივ დაცვას და მეტ გარანტიებს მოითხოვს რა შეგვიძლია იმისთვის რომ ასეთი ბავშვები დავიცვათ და ბავშვია მოგეხსენება შეიძლება მშობელმა არც კი იცოდეს როგორ დაიცვას თავის შვილი რას ურჩევდით მშობლებს განსაკუთრებით ბევრი საკითხია, რასაც ურჩევდით და ეს საკითხები ჩვენ ერთად ამ საკითხებს თავი მოვუყარეთ ერთად ჩვენს რეკომენდაციებში, რომელიც ძალიან ლამაზად არის გაფორმებული, მე შემიძლია აი ვაჩვენო ჩვენს ვიდეო ინჟინერებს, აი ესე გამოიყურება, ნუ თუ ცოტა კარგად ჩანს, ვიცი, ინტერნეტში გვიყურებს, კი ბატონო. ჩვენ ვებგვერდზე ხელმისაწვდომი არის ამ რეკომენდაციების ელექტრონული ვერსიები და ყველა დაინტერესებულ, ესეც საჯაროა, ყველა დაინტერესებულს შეუძლია დაუსაბუთებლად გადმოიწეროს ეს დოკუმენტები და გაიცნოს წაიკითხოს. დიახ. და აქ არის მთელი რიგი საკითხები. ისეთი როგორიც არის, რა უფლებები აქვთ მშობლებს და მოსწავლეებს, რომ სკოლისგან გამოითხოვონ ინფორმაცია, რა მონაცემები გროვდება მათ შესახებ. ერთია რა მონაცემებს აწვის თავად მშობელი სკოლას და მეორე რას თვითონ ამატებს თვითონ სკოლა. ისეთი როგორიც არის, მაგალითად ნიშნები, მოსწრების შესახებ ინფორმაცია, დასწრების შესახებ ინფორმაცია. საჯაროდ მშობელთა კრებაზე გამოცხადებული, რომელიც ყველას გვახსოვს საშინლად ალბათ. რომელიც ნამდვილად უკვე აღარ არის ადეკვატური იმ დროისა, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ და რადგან აღარ არის დაფები, სადაც იქნებოდა გამოკრული ფოტოები, ვინ გვარცხვენს, ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ შინაარსობრივად დღეს საჯაროდ განხილვა კრებებზე იმისა თუ ვის როგორი მოსწრება აქვს, ვინ როგორი მოსწავლეა, ვინ როგორი იქცევა, ვინთან მეგობრობს, ვის რა ნიჭი აქვს, ან ვინ რაშია უნიჭო, უხეშად რომ ვთქვათ, ეს ნამდვილად შინაარსობრივად იგივეა, რაც ვინ გვარცხვენს, ან ვისით ვამაყობთ. ამიტომ ეს რეკომენდაციები მათ შორის ამ საკითხსაც ეხება, სხვა შორის რეკომენდაციები ძალიან მოიწონა განათლების სამინისტრომა, ძალიან მოიწონეს მასწავლებლებმა, რომლებიც ინტერესით გაეცენენ ამ საკითხებს და რაც თავარია ჩვენთვის მოიწონათ მშობლებს, იმიტომ რომ შევეცადეთ რომ ეს ყოფილიყო რაც შეიძლება გასაგებენად დაწერილი კანონმდებლობის ყველამ გაიგოს გათვალისწინებული საკითხები, რათა ყველამ გაიგოს. ჩვენი ერთ-ერთი მიზანი არის ის, რომ რაც შეიძლება ბევრ ადამიანამდე მივიტანოთ ის ინფორმაცია მათი უფლებების შესახებ, რომელიც არ არის საკმარისი, ასევე ინფორმაცია იმის შესახებ, როგორ დაიცვან მათ ეს უფლებები და ჩვენ ამ უფლებების დაცვის გზაზე ერთ-ერთი საჯარო უწყება
ვართ. ბატონ დიმიტრი, ჩვენი გადაცემა დასასრულს მეუახლოვდა, მე 7-8 შეკითხვა დამჭა სწორედ ბავშვების თემაზე თქვენთან და თქვენთვის დასასმელი, მაგრამ ვეღარ ვასწრებთ ჩვენ რეკლამით დროში ვარ ძალიან შეზღუდულები და ახლა საარჩევნო რეკლამას უნდა დავუთმოთ დრო. მე იმედს ვიტოვებ, რომ თქვენ კიდევ გვესტუმრებით არაერთხელ და განვაგრძოთ სწორედ ბავშვებზე საუბარი. ასე დამთავრდა ჩვენი გადაცემა. დიმიტრი გუგუნავა, პერსონალურ მონაცემთა დაცვის აპარატის ინსპექტორის აპარატის წევრი, იყო დღევანდელი ჩვენ ძალიან კვალიფიციური სტუმარი. მე ასე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე. კარგად ზანდებოდეთ. კარგად ზანდებოდეთ, მადლობა. დაიცავით თქვენი უფლებები. ტალღაზე 102 და 4. ყოველ სამშაბათს 3-დან 4-მდე.